Kamčuba. Kamčuba. Dragon del video și naho tu rugul va gătet me. Gat mu trebuie bul magiaș, anu sahes. Tu, ki quarte gite la sevi, mașin mi curet dalșe. Magistui sa giroa. Mame bevri ragața ego sa giro magistui. Da, cita drău da șerda. Am poate pris po nas. Pirurikși, unda mă vișoro, царбеби იმიტომ царбеби მექნება აქ царбеებისთვის საჭიროა spirit გამიქვია მაგას ანუ წებო ტანის და სახის წებო ძალიან ბევრი რაღაც არის საჭირო და походу ძალა გაჩვენებთ ცხვირისთვის საჭიროა ვაქსი ნებისმიერი ცხვირი გვექნება ჩვენ აქ მოიცა თვალები წამწამები ცხვირი აქ და ტუჩები აქ და კიდე ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი პარიკი. და მაქსიმალურად ვეცდები, რომ ეს მხარე, ანუ ეს ადგილი მთლიანად გავაბრტყელო, რომ ანუ იქ ხო შუბლია ჩვენი ამ შემთხვევაში. ხო და ეგრე. Oh my god. Help me. და წამწამები მაქვს კიდე ეგეთი გვექნება ამ ხარეს. Mi recomnebilo. Ok, prvi rikši, me je rao dokna, me onda mu išao ro, co taj is misuja, pankari. Rao da mi gao, a, ho. Onda mu išao ro. Ajmem, zure bazar me mi. Ok. Mere round okna, tuta kašes. Mere, me učir teba. Tuta kašes gide. Onda cao iso, aj is. Rogo mešinija, rogo mešinija. Გავაბრტყელოსავით ეგ. იმიტომ რომ მაგას ზემოთ უნდა წავისო კიდე ვაქსი. აი მე უკვე გამაგდა. აი მე უკვე მაგა. უკვე მშრალია ეგ. ოკეი, ვაქსი. ცოტა ვაქსი უნდა მაგას. უნდა მიყופה ეგ ცოტა მეტი. აბა, მაგრამ ეგ უკვე მივაწებო ეგ ვაქსი. აი მე რამდენი თმა მაგ. ჩიკ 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 ჩიკ. და ვაზელინი უნდა მაგას კიდე, იმიტომ რომ ძალიან წებოვანია ყველაფერი. გავაბრტყელო, ეგ უნდა გავაბრტყელო მე. ისე, კარგად. Ასე ვაკეთებ კი არ ვიცი მე. მე მგონი გამო, ანუ რატო არ უნდა გამოვიდეს, ხო? აა, ჯერეს. так. ვერ ამერი თმა ყოფილა აქ. ეგ უნდა გაშრეს ახლა, ხო? კატების თმები არის ყველგან. ანუ ჩვენთან სახლში კატის თმები არის ყველგან, საჭმელში, ტანსაცმელზე, ყველგან. Ცოტა. ოკეი. ამის ზემ განვითარდება. ეგ კიდე დამჭერდება ცხვირისთვის, ანუ წებო. უდრა მინდა მე.
არ ვიცი რამდენი. ნახოთ რამდენი. ой там меоре а шибаше дальше консилеры ай эхла გამოჩნდება თუ როგორ წავა საქმეები дальше Okay, მე მგონი რაც გამოდის, ხო? ეხლა მეორე ცოტა გავანაწილებ მაგ კონსილერს რომ ერთი ფერი შეიყო მაინც. ზა, მე მგონი აქ უნდა გავჩერდეთ, იმიტომ რომ აზრი არ აქვს მეტის წასმას. ახლა ყველაზე საინტერესო. ბაქსისგან უნდა გავაკეთო ცხვირი აქ. ჯობია რომ დახატო. არა, თუ ჩები. თუ ჩები მექნება. ტუჩი მექნება. აი. თორდება. სადაც ეგრე, ხო? არა, ცინა გულა. და ისევ წებო შუბზე. ერთი რაღაც უნდა მექნა. მე მგონი უნდა მომეშორებინა ჩემი ფაუნდეიშენი, რომელიც ანუ კონსილერი ამ ადგილას და მე რა უნდა მიმეწება, იმიტომ რომ შეიძლება ნუ ნახოთ თუ რამეა მომეშორებ. შეიძლება არ დამაგრდეს ისე კარგად, როგორც მე მინდა. აბავთ, ცადოთ. აა, კი, მიეწება. წავა, ხო? მე მგონი წავა. თავია არ მომძურეს ეგ. მე მგონი ტუჩი ცოტა დავწიო, ანუ დავწიო. უდრი ისევ მე მგონი, ზუსტად არ ვიცი. არ ვიცი საერთოდ რას ვაკეთებ ახლა მე. კიდე გვინდა. ჩრდილები გავაკეთოთ მაგ ცხვირს. აქ ჩრდილი. შორებ ახლა. აუწევ ცოტა ზემოთ. პომადა სწავლობ, ჩემი პომადა სწავლობ. პომადა, ნებისმიერ მე ასეთი მაქვს. რო უყურებ ხოლმე სხვა ვიდეოებს, თითქოს და მარტივია, არა და? არა და? აღარ ისეთი მარტივია. ой, ბევრია, ოკეი. хорошо. Царбები. Царბებისთვის გამოვიყენებ ჩვეულებრივ პროდუქტს, რასაც ვიყენებ ხოლმე. ყველაფერს ახლა
ჩავაბლენდრებ. Და შეგვიძლია გადავიდეთ წამწამებზე. თითქმის მორჩით ჩვენ. ერთადერთი გავაკეთოთ ცოტა ის რუმიანა და ეგეთები. და ახლა ყველაზე საინტერესო. როგორია? რამე მინდა, რამე ესეთი რამე ძაფივით მინდა, ან რამე გრძელი. ეხლა რამე სვიპოვი. ჩულქები მივაკერე, რომ უფრო მარტივად იყოს მაგის დამაგრება. ой ай ესე ჩემი upside down makeup-ი მეგობრებო, იმედი მომგეწონათ. მე როგორ ცხელა წარმოდგენა არ გაქვთ. ეს გლინტები მომდის პარიზში, ეს ო მაი გად. ოკეი. გაგოცეთ, ბაგა.